კაი გამარჯობა. მე გიორგი ლიპარიშვილი ვარ, იგივე ლიპარა, მოსწავლებელი და დღეს ლიპარასკეობა. და დღევანდელ დღეს მინდა წარმოგიდგინოთ წიგნი ქაქუცა 64 ამბავი, გოჩა საითიძის, ერთი კარგი ისტორიკოსის შედგენილი, კარგ ადამიანზე, ქართველ მებრძოლზე, ქაქუცაზე, ქაქუცას აჯანყებიდან და ქართველების აჯანყებიდან 1924 წლიდან საბჭოთა ხელისუფლების წინააღმდეგ აჯანყებიდან, საბჭოთა რუსეთის წინააღმდეგ აჯანყებიდან 100 წელი გავიდა და მინდა რომ დღევანდელი ლიპარასკეობა ზუსტად ამ თარიღს მიუძღვნათ. იმ 64 ამბავია მართალია, თავმოყრილი აქ, მაგრამ იმდენად მნიშვნელოვანი ამბავია, რომელიც აგიკითხოთ, აღარ ვიცი, რომელი ერთზე გადავშალოთ და გავჩერდე. იმაზე რომ ქაქუცა კახეთში დაიბადა და ჩოლოყაშვილები თურმე ხევსურეთიდან ყოფილა მისი შთამომავლები, იმაზე რომ ომში დაიჭრა და ცალხელს დიდხანს ვეღარ ხმარობდა, თუ კიდე უფრო მნიშვნელოვანზე, როგორ შექმნა ქაქუცამ შეფიცულთა რაზმი და როგორ დაიწყო ბრძოლა, როგორ გავიდა ტყეში და როგორ დაიწყო პარტიზანული ბრძოლა რუსების წინააღმდეგ და საბჭოთა ხელისუფლების წინააღმდეგ, როგორ აბრძოლა ერთმანეთს რუსის ჯარი, რომ საუნდოდათ ვალყაში მოექციათ და ვერ მიხვდნენ და ერთმანეთს დაუშინეს და შეფიცულთა რაზმი მხოლოდ მაყურებელი იყო და ტყიდან უყურებდა ამ ბრძოლას, თუ როგორ დააწესეს ქაქუცას სიკვდილისთვის ან დაჭერისთვის ჯილდო, როგორ დამარცხდა აჯანყება, თუ როგორ წავიდნენ ემიგრაციაში შეფიცულთა რაზმი და როგორ საფრანგეთმა როგორ შეიფარა და შემდეგ როგორ მუშაობდნენ პეჟოს ქარხანაში. წარმოგიდგენიათ, 100 წლის წინ დაახლოებით როგორ მუშაობდნენ პეჟოს ქარხანაში ქართველი შეფიცულები და ემიგრანტები, რომლებიც ტყიდან წავიდნენ ტყეში გახიზნულები პირდაპირ საფრანგეთში. მოდი, ბევრი კარგი ამბავი აქვს თამოყრილი, როგორი უბადლო მოცეკვავე იყო ქაქუცა, როგორი სამართლიანი, სიტყვაპასუხიანი. მოკლედ, იმდენ ამბავს შევხვდებით აქ, რომ შეიძლება ზოგჯერ თავზე ცრემლის გაგვიბწყინდეს, შეიძლება სიამაყის ჟოლოამაც დაგვიაროს და მივხვდეთ, რომ ბრძოლა ისევ გრძელდება და 100 წლიანი ეს ბრძოლა ჯერ კიდევ არ დამთავრებული და 100 წელზე შორეული ფესვებიც კი აქვს ამ ბრძოლას. ამ წიგნში ნახავთ კიდე ქაქუცასთვის მიძღვნილ მიხა ხელაშვილის ლექსებს. მიხა ხელაშვილი შეფიცულთა რაზმის წევრი იყო, პოეტი და ისიც პარტიზანი, რომლის ლექსებიც მიხა სახელის აკრძალული იყო და ხსენება და მის ლექსებიც კი ისე ჩუმათი ბეჭდებოდა ხოლმე, სახელსაც არ აწერდნენ ხოლმე, ისე ბეჭდავდნენ ჩუმ-ჩუმათ მის ლექსებს. ქაქუცა სახელის ხსენებაც აკრძალეს მას შემდეგ, რაც ემიგრაციაში წავიდა ქაქუცა და 60 წელი დაახლოებით ქაქუცა სახელს არავინ არ ახსენებდა, მხოლოდ 1998 წელს აქციაზე გამოჩნდა ისევ ქაქუცა, აი ესეთი ფოტოა გურამ ციბახაშვილის გადაღებული ქაქუცას პორტრეტი ალექსანდრე ბატონიშვილთან ერთად და ისევ გაახსენდათ, რომ ეროვნული გმირი ქაქუცა არსებობს და ამაზე ხმამაღლა დაიწყეს ლაპარაკი. მოკლედ, ამ წიგნში ვერ ვშლი, სად გავჩერდი, არ ვიცი, რომელი ამბავი წაგიკითხოთ. მეც რამდენჯერმე მაქვს ეს წიგნი წაკითხული და სულ მიუბრუნდები ხოლმე, როცა რაღაცა შემომაკლდება, როცა რაღაცა ქართულს მინდა ისევ რომ გავეცნო ქართულ საქმეს და ზოგჯერ გავბრაზდე კიდევაც იმაზე, რაც გარშემო ხდება და ზოგჯერ კიდევ გავორჩი ერთმანეთისგან შავი და თეთრი ან შავი და წითელი ან ზოგადად ფერები, ხედვა და სწორი აზროვნება. აქ არის ასევე მოთხრობილი ქაქუცა ჩოლოყაშვილის შეფიცულთა რაზმის ერთ-ერთი წევრის ალექსანდრე სულხანიშვილის მოგონებები, როგორ პატივს ცემდნენ ქაქუცას, როგორ შეინარჩუნა ქაქუცას ქამარხანჯალი ემიგრაციაში ამერიკაში წასულმა და იქიდან როგორ დააბრუნა მერე საქართველოში, საოცარი დაბრუნების ისტორია და კიდე ბევრი სხვა. მე მგონი ჯობია რომ თქვენ წაიკითხოთ ეს წიგნი. მოდი, ერთ ამბავს მაინც წაგიკითხავთ. მოდი, იმდენი ჩანიშვნა მაქვს თან გაკეთებული, რომ რომელზე გავჩერდი, არ ვიცი, ნახეთ. ფერადად ვაფერადებ ხოლმე ადგილებს, რაც მომწონს. კაი, მოდი ერთ-ერთზე გადავშალოთ და ერთი მაინც წავიკითხოთ.
კაკუცა ჩოლოყაშვილმა სამშობლო 1924 წლის სექტემბრის ბოლოს დატოვა და შეფიცულთა რაზმის ნაწილთან ერთად ჯავახეთიდან თურქეთის სასაზღვრო სოფელ ზურზუნაში გადავიდა. ანუ ზუსტად 100 წლის წინ დატოვა დაახლოებით კაკუცამ საქართველო. ბევრი ბრძოლა მოიგო კაკუცამ მანამდე, ერთთან პარტიზანული შეტაკებებით 1920-იან წლებში ხდება ეს ბრძოლა. კაკუცას მეგობარი იყო ვაჟა-ფშაველას შვილიც ლევან რაზიკაშვილი და ერთხელ დაეხმარა ლევან რაზიკაშვილი კაკუცას და ამის გამო დაიჭირეს და დახვრიტეს ვაჟა-ფშაველას შვილი ლევანი. აი ესე დევნიდნენ კაკუცას მეგობრებსაც, ოჯახის წევრებსაც ავიწროვებდნენ, მაგრამ ის მაინც იბრძოდა ერთგულად ქვეყნისთვის. ამ წიგნში ნახავთ ასევე ფოტოებს ემიგრაციიდან, როგორ ზრუნავდა ემიგრაციაშიც ქართულ შეფიცულებზე, როგორ ცდილობდა, რომ გაეყო თავისი ლუკმამათთვის და როგორ ერთად უნდოდა, რომ ისინი ყოფილიყვნენ და ჯეროდა იმის, რომ საქართველოს გამთლიანებას ისევ შეძლებდა და საქართველოს დამოუკიდებლობას შეძლებდა ისევ საბჭოთა ხელისუფლებისგან დაშლილი ქვეყნის გაერთიანებას. სულ ეს იყო 64 ამბის მოკლე შინაარსი, რაც შემეძლო გამეხსენებინა და მომეყოლა კაკუცაზე. დანარჩენ შეგიძლიათ თქვენ თვითონ ჩაჭყიტოთ. მადლობა ავტორს გოჩა საითიძეს ამ წიგნის შედგენისთვის და კაკუცას კიდევ ერთხელ და ბევრჯერ გახსენებისთვის, რომელიც ჩვენს ბრძოლებში თან იქნება ისტორიულ გმირად და ერთგვარ ბრძოლების მასწავლებლად. დიდი მადლობა, მე შემდეგ ლიპარასკევობამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.